ქვეყნის ისტორიაში იყო პერიოდები, როდესაც ცივი არაღის გამოყენება ნებისმიერი ასაკის მამაკაცისთვის და ზოგჯერ ქალისთვისაც ღირსების საქმედ ითვლებოდა და აუცილებელიც იყო. Სწორედ ხმალი იყო თამარ მეფის დროინდელი საქართველოს სიძლიერის ერთ-ერთი გამსაზღვრელი ფაქტორიც. კავკასიის უძლიერესი სახელმწიფო შექმნისთვის ქართულმა დედოფალმა ინგლისში გამოცებულ ენციკლოპედიაში მსოფლიოს ისტორიის ყველაზე გავლენიან ქალებს შორის დაიკავა საპატიო ადგილი. Tamar Mepe, Indira Gandhi, Margaret Thatcher, Dedopali Victoria, Condoleezza Rice, Angela Merkel, Deda Teresa, Lady Di, Basie Smith, da kidev 1991 kali Millennium House-is am historiul enciklopediashi moxta. Kalebi romlebmat shetsvales msoplio, Did Britanetshi 100000-iani tirajit gamoitsa. Istoriis purtslebis mnishnolovani natsili kartvel mepes etmoba. Tsignis avtorebi Tamars Mepeta Meped da Dedopalta Dedoplad ixsenieben. Statiashi mititebulia rom შთამომავლობამ თამარ მეფე დაიმახსოვრა როგორც ერთ-ერთი უძლიერესი მმართველი. მან მხოლოდ 53 წელი იცხოვრა და ამ ხნის განმავლობაში მოახერხა საქართველოს ამიერკავკასიაში უძლიერეს სამეფოდ ექცია. სავარაუდოდ სწორედ ამიტომ თამარ მეფე წიგში შესული ქალებიდან ერთადერთია კავკასიის რეგიონიდან. 1204 წელი ბასიანის ბრძოლა. თამარ მეფე პირადად მიუძღოდა ლაშქარს თურქმენული ძალების წინააღმდეგ და ეს გამარჯობა პირადად დედოფალთა დედოფლის დამსახურებაა. ბასიანის ბრძოლის გამარჯვებით თამარ მეფემ უარყო ისლამი როგორც ცხოვრების გზა თავისი ხალხისთვის. თამარი იყო თავდადებული ქრისტიანი, რომელმაც არაერთი ეკლესია მონასტერი ააშენა, არამხოლოდ თავის სამეფოში, არამედ წმინდა მიწაზეც, სადაც მუდმივ მფარველობას ეწეოდა ქრისტიანებისა. მისი სიკვდილით მთავრდება დიდებული ოქროს ხანა საქართველოსთვის. მეფე მეფეთა და დედოფალი დედოფალთა, როგორც ავტორები თვითონ უწოდებენ მას. შესაბამისად ეს ყველაფერი გაცილებით უფრო კიდევ ზრდის და ერთხელ კიდევ აგვიჩვენებს რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ მეფის სტატუსი, არამხოლოდ როგორც ქართული ისტორიის ასე ვთქვათ შემადგენელი ნაწილი, არამედ როგორც მსოფლიო საზოგადოების, მსოფლიო ისტორიის შემოქმედი. Tamar Mepeze momzadebuli statiis avtorebi tseren rom mepis nichierebas sakhamtsipo urtiertobebis sferoshi agvirguinebs is fakti rom man mepobis adreul tslebshive moakherkha shida areulobis kholod molaparakebit mogvareba mashi rotsa nebismeri kveqnis nebismeri katsi mepe amistvis samkhedro sadamshelo ghonizebebs mimartavda is rom sofliom mishnelobis aseti gamotsema qolaze rcheul khalta shoris akhvedrebs sakartvelos ert-ert qolaze sakhelovan mepes mepe tamars aghiarebs imas rom სოფლიო ისტორიას ძალიან კარგად აქვს გაცნობიერებული ამ ცივილიზაციის მნიშვნელობა, თვითონ იმ სახელმწიფოს მნიშვნელობა, რომელიც თამარ მეფემ შექმნა და აქ ერთ მნიშვნელოვანად და ცალსახად არის მითითებული, რომ ამ შემთხვევაში თამარ მეფის მართველობა იყო ხსნა ქრისტიანული ცივილიზაციისა და ევროპული ცივილიზაციისა. ამავე წელს არის შესული, მას მაგალითად ცნობა ბასიანის ომის შესახებ, რომელთანაც არის დაკავშირებული აღმოსავლეთის ექსპანსიის შეჩერება დასავლეთისკენ. აქედან გამომდინარე ლოგიკურიც არის, რომ დასავლეთში ამ ციგნის შედგენისას სწორედ თამარ მეფის სახე შეირჩა. ათასწლეულის ქალები, რომლებმაც შეცვალეს მსოფლიო გამორჩეული ქალების ისტორიის მოყოლას 10 საუკუნიდან იწყებს. ციგნის ფურცლებზე 21 საუკუნის ქალი მოღვაწეების ისტორიებიცაა. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი კონდოლისა რაისი და გერმანიის მოქმედი კანცლერი ენციკლოპედიის ერთ თავში მოხვდნენ. Mame. ციგნის დიდი ნაწილი ეთმობა ჯაზის მომღერალ ქალებს, რომლებმაც უდიდესი წვლილი შეიტანეს ამ მუსიკალური მიმდინარეობის ჩამოყალიბებაში. ერთ-ერთი მათგანი ბეისი სმიტია, თავისი ტრაგიკული ისტორიით. სტატია იმ ავტოკატასტროფით იწყება, რომლის დროსაც სმიტი გარდაიცვალა. 1000-იანი ისტორიის ფურცლებზე მოხდა ყველაზე პატარა პრინცესა კიკოც, რადგან ის პირველი ქალი იმპერატორია იაპონიისა და მსოფლიოს ისტორიაში. იაპონიის წველი არის მაგალითად ეს კონკრეტული და ეს გოგო დაბადებიდანვე შევიდა ისტორიაში იმ თვალსაზრისით, რომ იქნება პირველი იაპონელი იმპერატორი, რომელიც არის ქალი.